მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტარო სარხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით, როგორ ხედავს აი ეს ტარო. ეს არის საერთაშორის ძალიან ისეთი მისტიური ტარო და არც ისე ხშირად არ მივმართავ ხოლმე. დღეს კი რაღაცნაირად მომინდა, რომ ძალიან ისეთი საინტერესო ყოფილიყო ჩვენი საუბარი ტაროსთან, იმიტომ რომ ძალიან რაღაცნაირი ტაროა მართლაც, მისტიური და ზუსტი. ესე იგი, როგორ ხედავს იმ სიტუაციებს, სადაც იმ სიტუაცია, სადაც თქვენ იმყოფებით, ან ვისთანაც ერთად იმყოფებით თქვენ, კონკრეტული ადამიანი, აი როგორ ხედავს ამ სიტუაციას აი ეს ტარო კონკრეტულ პიროვნებასთან. რამდენად სუფთა ენერგეტიკა იმ სიტუაციაში, იმ ურთიერთობაში თუნდაც. ნახოთ, შეიძლება ეს იყოს სამსახური, შეიძლება ეს იყოს ურთიერთობა, ოჯახი და ასე შემდეგ. ანდა შეიძლება საკუთარი თავიც როიცოდეთ, აი ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი სულიერი მდგომარეობა, როგორ ხედავს აი ეს ტარო. ორაკულია უფრო სწორად, ეს არ არის ტარო. როგორ ხედავს აი ეს ორაკული. ეს არის პატრიკ ვალენსას დახატული ძველი ტაროს მიხედვით. ძველი, ძალიან ძველი, წინა საუკუნეებში შექმნილი ორაკულის მიხედვით არის. 1767 წელსაა დაარსებული ძმების ზამერების ორაკული და ამის მიხედვით არის დახატული ეს ახალი ტარო, რომელიც სულ რაღაც ამდენიმე თვეა რაც გამოვიდა. მოკლედ, ესე იგი, საუბრობთ სიტუაციებზე, ენერგიებზე და მისტიურ ამბებზე, რა ამბებშიც, ну, რა ამბებით და რა ენერგიებით ტრიალებს თქვენს ირგვლივ. შეიძლება თქვენს თავსაც. ნახოთ. თქვენი სიტუაცია, რა სიტუაციაში ტრიალებთ, რა ატმოსფეროა თქვენს ირგვლივ, აი ესე, რა ატმოსფეროში გიწევთ ყოფნა და ცხოვრება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც აქვს შეკითხვები, ზოგი მაგალითად ფიქრობს, რომ რაღაცა ხდება მის თავს, რაღაცა ხდება, რაღაცა უიღბლობა, არ გამოსდის საქმე, რაც არ უნდა დაიწყოს, ბოლომდე ვერ მიყავს, ხელს უშლის რაღაცები ყოველთვის. ვნახოთ, აბა რაშია საქმე ერთი, რა სიტუაციაში, რა ატმოსფეროში ხართ თქვენ. ეს რა არის აქ? ხო, აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ოცნებებში ატარებს თავის ცხოვრებას. ოცნებებში რისი ნიადაგიც გაქვთ თქვენ, ხო, ის არ ყოფნით, მაგრამ ოცნება იცით კარგია ერთის მხრივ, ეს იგივე ვიზუალიზაცია. თუ თქვენ ოცნება გაქვთ, ესე იგი რაღაცნაირად ფიქრობთ თქვენს მომავალზე. ცხოვრება გრძელდება. ეხლა თუ არ გწყალობთ ბედი და თუ ფული არ გაქვთ მომავლისთვის, აი ეს ოცნება არის როგორ რაღაც იცით, რომელსაც მოძრაობაში მოყავს ადამიანი. მე მინდა რომ აი ესე ვიყო. ვოცნებობ რომ მინდა ვიყო ისე. იგივე ვიზუალიზაცია, ჩემს თვალწინ ტრიალებს აი სცენები, ის კადრები, როგორ ცხოვრებაშიც მინდა რომ ვიყო. აქ ადამიანი არის, რომელსაც აი ნახეთ, უტრიალებს თავში აი ეს ფიქრები, ეს აზრები. აი ასეთი ცხოვრება უნდა. ასეთი ცხოვრება უნდა და ვნახოთ, აბა რამდენად გამოუვა ამ ადამიანს, ანუ თქვენ რამდენად გამოგივათ თქვენ ეს ყველაფერი. ნახოთ, თქვენ თუ არ იმოქმედებთ, თქვენ თუ არ აქტიურებთ, არაფერი არ იქნება. ოცნება და აქტიურობა უნდა იყოს ერთ სინქრონში, თორე მარტო ოცნება ხუხულასავით შემოიშლება და გარდა ამისა გავა ძვირფასი დრო. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. საკუთარ თავს ებრძვით, მაგრამ როგორ რაღაცა იცით ეს? ადამიანი, რომელიც ერთ ადგილზე აბაკუნებს ფეხებს და პატარა ბავშვით მინდა, მარტო სურვილი არ არის. ამისათვის საჭიროა, რომ გადადგათ ნაბიჯები. სურვილი არის ძალიან დიდი და ცოტა არ იყოს ეს თქვენს ემოციებზედაც მოქმედებს. მინდა და რა ვქნა და თითქოს ხვებს თხოვთ, სხვებთან გაქვთ პრეტენზია, რომ რატომ არ მეხმარებით. დამეხმარე შენ, ანდა მამას თხოვთ, დედას თხოვთ, დამეხმარე. ხო ხარ მამა, ხო ხარ დედა, დამეხმარო რომ კონდეს ბინა, რომ კონდეს ჩემი ოჯახი,
მაგრამ დამიჯერეთ, ნურავის ან ნულგავთ თქვენ პრეტენზიების, საკუთარ თავს თხოვეთ, საკუთარ თავს. ოცნება კარგია, ოცნება ვიზუალიზაციაა, მაგრამ ამისათვის საჭიროა თქვენ გადადგათ ნაბიჯები, იაქტიუროთ, მოხვიდეთ მოძრაობაში. არა, გაქვთ ცოდნა? შეიძინეთ ცოდნა, ისწავლეთ ხელობა, ისწავლეთ, განძრიეთ ხელი, განძრიეთ ფეხი და ამ თქვენი შრომით მოიპოვებთ იმდენს, რომ შეიძლება ის ოცნება ვერა, მაგრამ რაღაცა მინიმუმი მაინც შექმნათ, ხო? მინიმუმს მერე მაქსიმუმი მოყვება. აბა შევხედოთ ერთი. ხო, გარდა ამისა, თქვენს ოცნებას ყველაზე ცუდი ის არის, რომ მოყვება მელანქოლიაც. მელანქოლია ძალიან ცუდი რაღაცა, მელანქოლია ეს არის დეპრესია, ხო, იგივე. დეპრესიაში ადამიანი თუ ჩავიდა, ეს იგივეა, რაც ჭაობში ჩაიზიროს ადამიანი. ამიტომ დეპრესიის ტყიასავით გეშინოდეთ. ვნახოთ ერთი, აი ამ ოცნებაში მყოფი ადამიანის მომავალი. ამ ოცნებაში მყოფი ადამიანის მომავალი. სხვათა შორის თქვენთვის ჩანს აი აქ ისეთი სიტუაცია, ჯერ იყო ემოციური ხართ ძალიან. ემოციები და აგრეთვე რაღაცა გიწყობთ ხელს. რაღაცა გიწყობთ ხელს, რომ გამოჩნდეს აი ეს საქმიანობა. აი რაღაცა სამუშაო. დასაქმდეთ, ასე ვთქვათ. ალბათ თქვენი ნერვული სისტემა, თქვენი ემოციები. თქვენი ემოციები. ეს დეპრესია ხანახან ვლინდება აგრესიით. კიდევ და კიდევ გეუბნებით. ნურავის ნუსხოთ ნურაფერს. პრეტენზიები ნურავისა ნულგავთ. საკუთარ თავთან ქონდეთ საქმე. თუ დაუშვათ რამე არ გამოდით, გამოგდით, ეს მხოლოდ საკუთარ თავს დააბრალეთ. რაც ეხება ახლა ამას, აბა ვნახოთ. თქვენ ფარველი ანგელოზი ყავთ, აი. ფარველი ანგელოზი, რომელიც ზრუნავს თქვენზე, თუ რომელიც გეუბნებათ იმას, რასაც გეუბნებით მე. იმის მაგივრად, რომ თქვენ ფიქრობდეთ, მოძრაობდეთ, გავდეთ ნაბიჯებს, რადიკალურ ნაბიჯებს და გამოხვიდეთ ამ ოცნებიდან და ეს ოცნება ამ ოცნების რეალიზებაზე იფიქროთ, ხო? თქვენ არაფერს არ აკეთებთ. ზიღართ ერთ ადგილას და მელანქოლიაში ჩაძირულხართ. აბა როგორ შეიძლება ეს? აბა ვნახოთ ერთი თქვენი ოჯახი, სადაც იმყოფებით. თქვენი ოჯახი. Ну, აქ ჩანს ესეთი ოჯახი თავისთვის არის, სხვათაშორის ოჯახის უფროსმა მიაღწია თავის ჩანაფიქრს. მან მშვენივრად მიაღწია თავის ჩანაფიქრს და რაც შეეხება თქვენ, თქვენ უნდა მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს, თქვენი შრომით, თქვენი მოქმედებით. Ну, გაქვთ პრეტენზია თქვენს მამასთან, თქვენს დედასთან. თქვენ შეგიძლიათ რომ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. საუბარი გვაქვს რაზე? იმ სიტუაციაზე, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით. სიტუაცია, რომელიც გინდათ რომ დასრულდეს რამენაირად, აი რაღაცნაირად გახრჩობთ ეს სიტუაცია თქვენ. ნახოთ. აი ნახეთ. ფარველი ანგელოზი ისევ ამოვიდა თქვენკენ. თქვენ ვინც მიყურებთ ახლა, რომელსაც გინდათ, რომელსაც გეჩქარებათ რომ აი სიტუაცია, რომელშიც აი შეიძლება თქვა ცხელი ენერგიებია, რომ დასრულდეს ეს ყველაფერი. ნერვებს გიშლით ეს ყველაფერი, გესმით? ნერვებს, რა სიტუაციაში იმყოფებით? ფარველი ანგელოზები თქვენ მხარეს არიან. აქ ამოვიდა სიცოცხლის ხე. აი ნახეთ. სიცოცხლის ხე, ეს ძალიან კარგია. თქვენი აქტიურობა ჩანს და აგრეთვე რა არის ის? საკუთარი თავი უნდა შეიყვაროთ პირველ რიგში. უნდა იშრომოთ. აქ ჩანს თქვენი მეწყვილეც, რომელიც გამოჩნდება თუ არ ჩანს. აგრეთვე ციფრი 10-იანი, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ ახალი სიტუაცია დაიწყება თქვენ ცხოვრებაში და როდის დაიწყება? როცა თქვენ ნაბიჯებს გადადგავთ, როცა თქვენ გააქტიურდებით, როცა მიდგებით, მოდგებით, შეაწუხებთ ხალხს, მაგრამ შეაწუხებთ არა პრეტენზიებით, არამედ საქმიანად. ხო გესმით? საქმიანად შეაწუხებთ და არა მოთხოვნებით. ვნახოთ თქვენი მომავალი. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? უახლოვეს მომავალზეა საუბარი, სხვათაშორის. რაც უფრო მალე გააქტიურდებით, რაც უფრო ადრე დაიწყებთ აქტივობას, მით უფრო მალე მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს.
აი ნახეთ თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. გაძლიერებული ჩანხართ რაღაც გარკვეულ პერიოდში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბევრნაირი ადამიანი დაიწყებს ტრიალს თქვენს ირგვლივ, აი ამ გააქტიურებასთან დაკავშირებით. თითქოს ვიღაცებს უნდათ რომ შეგიშალონ ხელი. ნამდვილი საგიჟეთი შეიქმნება თქვენს ირგვლივ. ეს ძალიან გაგაკვირვებთ და სხვათა შორის შეგაშფოთებთ. და თითქოს რაღაც მომენტებში იმასაც კი ამჯობინებთ, რომ ისევ ხომ არ გაჩერდეთ და გაერინდოთ. მაგრამ არა, გაჩერებას ისევ ჯობს, რომ იმოძრაოთ და იმოქმედოთ. იმიტომ რომ მოქმედებაში მოდის თქვენი წარმატება. აი აქ იქნება განსაცდელი, აქ იქნება გამოცდილებების მიღება, აქ იქნება სამყაროს მიერ გაკვეთილებიც. თქვენი ცხოვრება ნამდვილ საგიჟეთ სახლს დაემსგავსება. არ შეგეშინდეთ ამისი. იმიტომ რომ რაც არ გიმოქმედიათ, ერთბაშად გააქტიურდება ეს ყველაფერი და ეს ძალიან ბუნებრივია. ხო გესმით, რაც მოსახდენია და რასაც დაუშვათ თქვენ ცხოვრებას, ანელებდით, ხო, შეგნებულად თუ აი ესე რაღაც პასიური ცხოვრებით, ნელა-ნელა სტაგნაციურ მდგომარეობაში იყავით, ეხლა ერთბაშად მოგეზღვავებათ აი ეს რაღაცა ასე ვთქვათ, გაკვეთილები, სამყაროს მიერ გაკვეთილები. ამან არ შეგაშინოთ ეს ყველაფერი. იქნება ჭკუის სასწავლებელი და თქვენ უნდა დაფიქრდეთ თითოეულ გაკვეთილზე, თითოეულ ადამიანზე, რომელსაც გამოგიჩენთ სამყარო. ვნახოთ აბა აი ამ განსაცდელების მერე როგორ ხედავთ თქვენ. თქვენ ჩახართ, ნახეთ როგორ გაძლიერებული, აი შეხედეთ როგორც ჰერაკლე ისე. გაძლიერებული ადამიანს, რომელსაც ბარე მესამე თვალიც კი ეხსნება თავისი გამოცდილებით, რაც თქვენ არ გინახავთ ცხოვრებაში, ერთბაშად ნახავთ ამ თქვენი გააქტიურების მერე. არ შეგეშინდეთ არაფერს, არაფრის, იმიტომ რომ თქვენ ჩახართ ძალიან გაძლიერებული, ხელში კვერცხიც გიჭირავთ, იმხელა ენერგიები არის თქვენს თავს, იმხელა მადლია თქვენს თავს, სამყარო ზრუნავს თქვენზე, თქვენ გამოგიგზავნით ძალიან ბევრ გაკვეთილს და ალბათ თქვენ იცით როგორ ჩააბარებთ ამ გაკვეთილებს. როგორ ჩააბარებთ, როგორც სკოლაში არის აი ესე ქულები, შეფასების ქულები. ადრე ჩემ დროს იყო 5. ყველაზე მაღალი ქულა იყო 5. და ეხლა არის 10. თქვენ თითოეულ გაკვეთილში გექნებათ შეფასება. აბა თქვენ იცით ერთი როგორ ჩააბარებთ აი ამ გამოცდებს, სამყაროს მიერ გაკვეთილებს. ჩახართ გაძლიერებული, ეს უკვე ძალიან კარგია. აი ესეთი ინფორმაცია იყო და ვისაუბრეთ რაზე? ვისაუბრეთ იმ სიტუაციებზე, იმ განსაცდელებზე, რომელშიც იმყოფებით თქვენ ეხლა. როგორ დაინახა ორაკულმა აი ეს თქვენი გზა, ეს თქვენი სიტუაცია, რა სიტუაციებშიც იმყოფებით? ოჯახი, სამსახური, პირადი საკითხები, ისა თუ ესა. გამოჩნდა თქვენი სტაგნაციური მდგომარეობა, თქვენი ვიზუალიზაცია, თქვენი ოცნებები და თარომ გირჩიათ, რომ გამოხვიდეთ ამ სტაგნაციური მდგომარეობიდან, იფიქროთ, იაქტიურობთ, გადადგათ კმედითი ნაბიჯები და ჩააბაროთ, ესე ვთქვათ, სამყაროს მიერი გამოცდები და გაკვეთილები. და თითოეული გაკვეთილი კი უნდა იყოს გააზრებული ძალიან. პასუხი საბოლოო ძალიან კარგი იყო, თქვენ ჩანდით გაძლიერებული. თითოეული გაკვეთილი უნდა იყოს უმაღლეს ქულაზე ჩაბარებული. ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს და ჩააბარებთ კიდევაც. ვნახოთ ახლა სამი არკანი. როგორც პროგრამა ისე, სამი არკანი რას გიჩვენებთ მომავლისთვის? სამი არკანი რას გიჩვენებთ? ამომავლოთ, ნახოთ. სიცოცხლის ხე ამოვიდა ისევ. ხო, აი სიცოცხლის ხე ამოვიდა და ამასთან ერთად ამ ორის ნუ შეგეშინდებათ. ამოვიდა ისევ ის გამოცდები, სამყაროს მიერ გამოცდები და ნამდვილი საგიჟეთი, რო შეიქმნება თქვენს ირგვლივ, მაგრამ კიდევ გეუბნებით ამისი არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ რაც უფრო ხანგრძლივად არის ადამიანის სტაგნაციურ მდგომარეობაში, მით უფრო ქაოსი ელოდება შემდეგ. და ამისთვის უნდა იყოს თქვენ მზად. აი თქვენ რო სტაგნაციურ მდგომარეობაში არ ყოფილიყავით, მაშინ ჰარმონიულად იქნებოდა სტაგნაცია, აღელვება, განსაცდელები, გამოცდები და ასე შემდეგ. და ეს ერთბაშად არ დაგატყდებოდათ თავს ეს განსაცდელები, ხო გესმით? მაგრამ საშიში არაფერი არ არის აქ, ესენი არის უბრალოდ სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომელიც თქვენი სულიერი განვითარებისთვის მოგევლინებათ.
ხო, ნუ ამას არ მოვიღებ, იმიტომ რომ ეს იქნება როგორ რაღაცა, იცით, სტუნებების წინაშე დადგებით თქვენ. აი, იმიტომ გეუნებით, გამოცდა უნდა ჩააბაროთ 5-იანზე, 10-იანზე. სტუნებები იქნება, იმიტომ რომ ფული გაგიჩნდებათ ხელთ. გესმით? ფული რო გაგიჩნდებათ ადამიანს, რომელსაც არ აქვს ნდენი ინტელექტუალური განვითარება და ცხოვრებისეული გამოცდა, გამოცდილება, ის თავისუფლად შეიძლება რომ რაღაცა სტუნების ქვეშ აღმოჩნდეს. ან თამაში დაიწყოს ტოტალიზატორი, ისა, ესა, 1000 ცუდი რაღაცა, გესმით? ამიტომ აი აქ ამოვიდა ესე მინიშნებასავით, რომ შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ამ სტუნების წინაშე. შეიძლება ვიღაცა ქალი შემოძვეთ თქვენ ცხოვრებაში და თქვენი მოტყუება მაგით მოგაჯადოვოთ და თქვენი, ასე ვთქვათ, შეყვარება მოიწადინოს, რომ შეუყვარდეთ ასე. თუ როგორ შეგიყვარდეთ, შეგიყვარდეთ. ამიტომ ქალბატონთანაც იყავით ძალიან ფრთხილად. ეს უფრო მამაკაცებს ეხებათ. მამაკაცებს. მამაკაცებო ფრთხილად იყავით. იმიტომ რომ ქალბატონის უკან ჯინკაა დამალული. აი, შეხედეთ. ხო და რაც შეეხება ქალბატონებს, ქალბატონებო ჩემო, თქვენთან ჩანს აი ასეთი ახალი გზა, გზახსნილი, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი მომავალი და აი ეს რაღაცა გამოცდების პერიოდი უნდა გაიაროთ. აი ესეთი იყო თქვენთვის, არაფერი არ არის საშიში. იქნება საინტერესო ცხოვრება, მაგრამ სამაგეროდ გაძლიერდებით და დიდი წარმატებაც ჩანს თქვენთვის. გონივრულ ნავიჯებს თუ გადადგავთ, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი ცხოვრების სცენარისტი ხართ თქვენ თვითონ. აი ზუსტად ამ ინფორმაციამ გაჩვენათ ეს. ირჩევდით სტაგნაციას, იყავით სტაგნაციურად და ნაბიჯებს ვერ დგავდით, მხოლოდ ილუზიები, მხოლოდ ოცნებები. გააქტიურდებით, აქტიურობაში მოდის განსაცდელებიც, აქტიურობაში მოდის სამყაროს მიერ გაკვეთილებიც, 1000 რაღაცა, ხო? ისეთი ადამიანი, ასეთი ადამიანი, ჭრელი სიტუაციები, მაგრამ ამისი არ შეგეშინდეთ. პირიქით, ცხოვრება ამითია საინტერესო. ხან ისეთი გაკვეთილი შეგხვდებათ, ხან ასეთი გაკვეთილი შეგხვდებათ. მადლობა სამყაროს ამ ყველაფრისთვის, რომ თითოეული გაკვეთილი ჩვენი სულიერი განვითარებისთვის არის. მადლობა სამყაროს. დიდი მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ საბეჭდილება თქვენი, მოიწონეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენს ავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და აი ასეთ ფორმატში ვისაუბროთ. ქონოდეთ ღვთისმფარველობა, ღვთისშეწევნა და სამყაროდან მადლი, მადლი ღვთისა. მომავალ შეხვედრამდე.